ნომერი 4. საწარმოში A ტიპის 10 და B ტიპის 8 დანადგარია. ამასთან A ტიპის თითოეულ დანადგარზე ყოველ ერთ წუთში სამი დეტალი მზადდება, ხოლო B ტიპის თითოეულ დანადგარზე ყოველ სამ წუთში ერთი დეტალი. სულ რამდენი დეტალი დამზადდება ამ დანადგარებზე 9 წუთში? A ტიპის ერთ წუთში სამი დეტალი. 9 წუთში დამზადება 9 ჯერ მეტი იქნება, 9 ჯერ 3 არის 27 დეტალი. ეს A ტიპის ერთი დანადგარი და A ტიპის გვაქვს 10 დანადგარი. 10 დანადგარი დამზადებს 10 ჯერ მეტს. 10 უნდა გავამრავლოთ 27-ზე. ტოლი იქნება 270. ახლა B ტიპის დანადგარები ვნახოთ. B ტიპის ერთი დანადგარი სამ წუთში ერთ დეტალს ამზადებს. 9 წუთში 9 არის 3-ზე სამჯერ მეტი, შესაბამისად დაამზადებს სამჯერ მეტს, ვიდრე სამ წუთში. ანუ 3 უნდა გავამრავლოთ ერთზე. სამჯერ ერთი არის 3. ანუ 9 წუთში დაამზადებს სამ დეტალს. ეს ერთი დანადგარი. რამდენი ესეთი დანადგარი გვაქვს? 8 დანადგარი გვაქვს. შესაბამისად, 8 დანადგარი დაამზადებს სამჯერ 8-ს. სამჯერ 8 არის 24 დეტალი. სულ რამდენი დეტალი გამოვიდა? გამოვიდა 270-ს დამატებული 24. არის 294. სწორი პასუხი გამოვიდა.